ოპა! ოპა! ულტრაზე გადა რა? გადა, გადა. მისტიკი გთხოვ. მისტიკი. აბა რა. ლეგენდარი ეხა გთხოვ, Brawl Stars. მიდი. ულტრა მიდი. ულტრა. არა, ორი. მოკლედ მეგობრებო, შემდეგ სტარდროპი დემემ გახსნას. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ იმენა ცოტა და დღეს ჩემ ძმასთან ერთად გავხსნით Brawl Pass unboxing-ი გვექნება დღეს. მოგესალმებით მეგობრებო. ხო? და ეხლა გამოიწერეთ და ლაიქეთ როგორც სულ. ხო და ხო და დავიწყოთ. ხო. აი მოკლედ. აქ გვაქვს ძალიან ბევრი რაღაცა გასახსნელი. აქაც ხო საერთოდ, ნუ ესენი ქვემოთ ნაწილი. აქაც ერთი რაღაცა მაქვს და აქედან დავიწყოთ? ხო. კაი, აქედან დავიწყოთ. კაი. პირველ შენ დავაი. ა შენ დააჭირე, მოდი. აი ხო, ამას მე დავაჭირ. 100 ბლინგი, კარგი. დიდი არაფერი. აქ ეს გავხსნათ თუ იქიდან დავიწყოთ? იქიდან წავ. აქედან. მოდი აქ ბევრი რაღაცაა ძალიან და მე ეს მოკლედ აღებული მაქვს, მაგრამ არ დამიხარჯია და რაში დავხარჯო? დაწერეთ კომენტარებში და დავხარჯავთ. არ ჯერ დაწერო. ბლინგებში ჯობია გეუბნები. ვიცი რომ აი, ბოლოს ვნახავთ რაში მიდი ეგ ბოქსი შენია. ეს 200 ავიღოთ. ფეიმზეც გადავდივარ და მიდი შენია ეგ. აა მეგაბოქსი ჩემი იყოს და შემდეგი დემეს იქნება მეგაბოქსი. არაფერი. ისე კრედიტები ხო არ დავიტოვოთ, ხო და ვენდი რო გამოვა გავხსნით ხო ჯობია, ხო? ხო. ჩავს დავტოვე დემესი, ორი ეპიკი. ორი ეპიკი. იმედია რაღაცას დაგვიგდებს. ო, 10 ჯემი. და სტარდროპი, რავი თუ რამე დააგრო ყოჩაღ, არც არაფერი. აბა, ესა და სტარდროპი რა თქმა უნდა. არაფერი. სუპერ რეარ. ისე ვნახოთ. არც არაფერი. აა, ეგ არ უნდა გეგო. შემთხვევით ავიღე. აუ, არაფერი არ ვარდება, ბიჭო. სუპერ რეარი. 10 ჯემი. ოპა, ჩავს დროპს გავხსნი? ე, რა? ჩემია ჩავს დროპ. არა, ერთი ხო შენ გახსენი, ხო ჩემი. აა. ჯერ ეს სტარდროპი გახსენი. ეს 1000 კოინი აიღე და დავაი. კაი რა. არც არაფერი. მომე. აჰა. ესე 10 ჯემი. სტარდროპი. რა ჩავს სტარდროპი ჩემია. ხო, ოპა. აი რა დემე ეპიკებს მაინც აგდებს და მე სუპერ რეარი დავყავ. 1000 კოინი, სტარდროპი. ო. ბიჭო, ერთი ეპიკი მაინც ამოვიდეს ამ სტარდროპიდან, რა იყო? ეს კოინები ავიღო. მოდი აბა. თუ დააგდებ რამეს. არც არაფერი რა თქმა უნდა. აუ ეხა ლეგენდარი რო დააგდო სტარდროპიდან, ეგ გამიხარდება. ანუ არ მგონია. ჩემი ჯერია მოდი ჩავ სტარდროპის. ო, 100 ჯემზე ავდივარ. დავხარჯე მე ჯემები. ოპა! ოპა! ულტრაზე გადა რა? გადა, გადა. გადადი. 500 კრედიტი რა. გამიცრუა იმედები გამიცრუა. ხო, ეპიკი. ეპიკი როგორც იქნა ამოაგდო ისე. ავედი რა. 99 ჯემი მაქვს მეგობრებო. კომენტარებში 99 დაწერეთ. ო, ო, მიდი რა მისტიკი. აა, დემე მისტიკებია იმენა. კარგი. 99 კი მართლა? ხო. სტარდროპი. უიმე, რო დავაჭირე, არ მეგონა. აწე აღარ უნდა დავაჭირო ეს. აუ რა. ნეტა საოცრება იყო რა. ოპა. ჩავ სტარდროპი შემდეგი. ო, რა კარგებს აგდებს ე? ო, მისტიკი გთხოვ. აბა რა. აბა რა. ლეგენდარი ახლა. გთხოვ, Brawl Stars. მიდი. ულტრა მიდი. ულტრა. არა, ორი ლეგენდარი. მიდი დემეს, შენ დააჭირე. რაღაცა არის. ეხ. ოპა, ჰაიპერჩარჯი მომეწონა. მშვენიერი. ოი ეს რა იყო ჩემი. მეგობრებო, ამისთვის გამოიწერეთ და დაალაიქეთ. ო, მეგაბოქსის დრო. ო, ო. აბა. 9 ლეგენდა რაღაც მციმე ჩანსი არის და. რავი აბა. ეხა. არც არაფერი. ო, ოპა, 2000 ავიღოთ. ნუც ავიღოთ. ჩემ ჯემები არ მოდის. ლეგენდარი. ხო, 99 ჯემი დამრჩა, ხო, ხო. მოდი დემემ დააჭიროს. აი. ვა. დასიკიდე და გადავედი ხო შემდეგზე. ოიმე რა ცოტა მაკედია. ყველაფერზე რა ცოტა გაკეთე. მოდი ვიყიდი რა, მეგობრებო, ჯობია. მოდი იყიდი ხა. 20000 მაქვს და რაღაცა ლეგენდარისკენ შეიძლება დავითრიო. ნუც აქ ხუთი რაღაცა, აა. ქაოს სტარდროპი. აა ეს გახსნი ქაოს სტარდროპები. და აქ დაგვრჩა რა თქმა უნდა, ეს 100 კრედიტი სამწუხაროდ უნდა ავიღოთ. მაგრამ პრინციპში ფეიმს გავხსნით. ხო. ეგ არის? ეგ არის. მეორეზე გადავედი. რაღაცა რომ მომიგდო. და სრებია. ჰაიპერ ჩარჯი. ჰაიპერი. ოპა, ახალი ვორდი გავხსენი. 70000 თასზე ავედი მეგობრებო და კომენტარებში დაწერეთ 70000-ზე მეტი თასი ვის აქვს. მარტო ჰაიპერ ჩარჯი მქონდა აქ. და მოკლედ, ჩემი ძმა და მე გავითამაშებთ აი ამ რაღაცებს, ნანო ფაუერებს თუ რაღაცეებს დავითრევთ და დაგიბრუნდებით. ხო. მოკლედ მეგობრებო, დავითრიეთ ეს ნანო ფაუერი თუ რაღაცა. ძლივს. და მიდი აბა ჩემმა ძმამ გახსნას. ქუ ექვსი. მოკლედ ყულა არ გვიწვალია და როს ბაფი მშვენიერი. ხო. მშვენიერი. ტყუილა გვიც. არა, კაი არის მაინც. კაი. მეგობრებო, კიდე დავითრევთ და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, უკვე სტარდროპის დროა, მოდი ამ სტარდროპს მე გავხსნი. არც არაფერი მეგობრებო. ისე ჩემი სკინი, ლეჯენდარული სკინი, შემიფასეთ აბა როგორია 10-დან ამდენი კომენტარებში და და ჩემიც. ხო და მოდი გავაგრძელოთ. დაგიბრუნდებით აუცილებლად. მოკლედ მეგობრებო, შემდეგ სტარდროპი დემემ გახსნას. ო და ო ცუდი არა, ცუდი არა, ცუდი არა. ჰაიპერ ჩარჯი. მშვენიერი. კაი, დაგიბრუნდებით მეგობრებო. მოკლედ მეგობრებო, შემდეგი ნანო ფაუერი თუ რაც ქვია, დავითრიეთ და მოდი ეხლა მე გავხსნი. მიდი. რომელიც ო ო ო ფენგის გავს? ო არ მქონია და უკვე არ კაი, კაი. აბა დაგიბრუნდებით. დაგიბრუნდებით, ხო. მოკლედ მეგობრებო, შემდეგი სტარდროპის დროა და დემემ გახსნას. მოდი დემემ გახსნას და ხო რაღაცა დააგდე. რისთვის ვიცვალე? კარგი, შემდეგსაც ავიღებთ და დაგიბრუნდებით აუცილებლად. მოკლედ მეგობრებო, აქ ისე ძალიან არ გვწვალია, მაგრამ ვიწვალეთ მაინც და დაგვაფასეთ და დალაიქეთ, გამოიწერეთ ყველაფერი. საბოლოო სტარდროპი. და არც არაფერი რისთვის ვიწვალეთ. მოკლედ, ნუ ლეჯენდარი ამოვაგდეთ. ფენგის ისიც ამოვაგდეთ. ნანო ფაუერი. მოკლედ, რავი, ბევრი რაღაცა მოხდა, მაგრამ სკინი არ დაგვაგდო სამწუხაროდ. შოპშიც ბლინგის მაღაზიაში განსაკუთრებული არაფერი არ არის. და. ლეგენდარულ სკინს დაველოდები, ჩემი 21,000 ბლინგით. იმედია მოგეწონათ მეგობრებო. ხო? გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ეს ვიდეო. და კარგად! ნახვამდის!